წადი. ხალხში ასე უსირცხვილოდ რატომ იქცევი? რაც უნდა მომხდარიყო, ის მოხდა. ამ გზით ტახტზე ასვლა არ მინდოდა. შენ არავინ გადანაშაულებს. არ მეუბნებიან, მაგრამ მამაჩემის სიკვდილს მე მაბრალებენ. ბილწენა სიკეთე არავისთვის მოუტანია. შერცხვენილები ვართ. მამაჩემი ვინ მოკლა? მიპასუხე. მიპასუხე, თუ არა მკვლელობისთვის დაგაპატიმრებ. აფსანის მა. ვიღაც ეხმარებოდა? შენ დაეხმარე? არა. იმ კაცის მოკლა მე არ მჭირდებოდა. მის სიკვდილს ბევრი ნატრობდა, ბერძნებიც, სპარსელებიც. გიჟი ხარ. ამას რძენი. ბოროტი ჰარპია ხარ. ახლა კი მართლა აჭარბებ. გულის სიღრმეში შენც ამაზე ოცნებობდი. ტყუილია, ის მამაჩემი იყო, მიყვარდა. ის მამა შენი არ ყოფილა. მასთან სისხლის მიერი ნათესაობა არ გაკავშირებს. მატყუებ, მატყუებ. შენი ტყუილები გველებივით მახჩობენ, სულს მიხუთავენ. დაწყნარდი. შენს თავს შეხედე. იმ კაცს გავს ხარ, ის ბრაზიანი იყო. შენ მრისხანე ხარ. ის მეომარი იყო. შენ მეფე ხარ. ის თავის თავს ვერ ერეოდა. შენ კი სამყარო უნდა მართო. ღმერთები მაგ სიტყვებისთვის დაგსჯიან. დაგსჯიან, რადგან ამპარტავანი ხარ, რადგან ქმარს არ გლოვობ. ქმარს არ ვგლოვობ? ფილიპე რატომ უნდა ვიგლოვო? არა, ალექსანდრე. ზევსია შენი მამა. ჯერ შენ გაგანადგურებ. შენ მე სულში ჩამაფურთხე. შურის ძიებისთვის გამაჩინე. შენზე ძლიერებს და რომ შური იძიო, კაცებზე რომ შური იძიო. ჩემი რწმენით გზრდიდი ალექსანდრე და ფიცავს ზევსს და დიონისეს მართლა ბრწყინვალე მეფედ გაგზარდე. ღმერთებმა დაწყელონ შენი ბოროტი სული. ჩემი სული შენსას გავს ალექსანდრე. არა, არა. ყველაფერი წამართვი, რაც მიყვარდა და შენნაირი გამზარდე. დაწყნარდი. ბიჭივით ნუ ყვირი, მეფე ხარ. მეფესავით მოიქეცი. პარმენიონს ჯერ ხელს არ ახლებ. ოტალუს სიკვდილით დასჯი. მიწაც წაართმევ და მისგვარს ცეცხლში ამობუკავ. ევრიდიკა მოვკლა? ვერ ეღირსები. იცინე ურჩხულო. იმედი გაქვს დიდხანს იცოცხლებ? ფილიპესგან ვერაფერი გისწავლია. არა, შენგან ვსწავლობდი, დედა. შენგან ვსწავლობდი. ასეთი სიძულვილი რით დავიმსახურე? მალე ყველაფერს მიხვდები. ჩემს გულში შენს გარდა არავინ არის. ვიცი რა გჭირდება. შენი დრო დადგა. ღმერთებს უყვარხარ. სიმდიდრე გელოდება, ძალაუფლება, ახალი მიღწევა. სამყარო შენია. უბრალოდ უნდა აიღო. აიღე. იმ დღის მერე ალექსანდრეს დედამისი აღარ უნახავს.